Ambele mi-a mogiuat. Jamtul opis sahze romenit spartau de param din metoșic clinicas ideverti axali corpusi dai mate barat. Mistem sașul opis pacient epsrom care opro parto spectre sa medici doam sa xure ba miigon. Jamtul opis sahle sa cartulosi erte mod in ava clinica teșori saris romenit orietas cels medicinis doctor mate profesor ma amine corizem dar sa. Pro detalul a dramam sa xure opis miga bici sa cel opro pacient eps si urgici nahot. Am trebuit să aflăm istoria de aici, ori ați sit lidan. Este o altă tip iruelic, pentru că am șobiero în perioadistul romelit mașin de arstada, dar se buliaris, snobli ginecologist, medicinist, doctorist, profesorist, amira coricismie. Holdu, ca și am ducam și ori ați stut mețels, clinica asta e mata. Ahali, șenoba, da, e ghiu, ca da, hta, mrava, propriu, clinica. Ertertii mișolvani rațaris, ce-am trebuit să aflăm să am șopiere și să are sistrom, titeul șopiere se acus individualuri balada. Anu vinți șopiere, ce-am trebuit să aflăm și olani, am mutat să blebire în individualuri baladași. Havari, aris ce-am trebuit să aflăm de ce-am trebuit la pacient, este un ța, asta e un zalian mișolvani aris, istrom misihos, cum a copilit, a tau scurtul noptes, comportul ăsta, dacă ar gata, trebuie să-ți mova ce mi-e clinica și tu dați am șopiere, dar nu am mișoa, servisis mi se arăbat, romelii mei operației dros. Ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ კლინიკა ჯანმრთელობის სახლში პაციენტები მოდიან არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ევროპის ქვეყნებიდან. Თქვენ გაგაცნობთ ბატონ შალვა ქორიძეს, რომელიც გახლავთ ამ კლინიკის ხელმძღვანელი და იგი უკვე დეტალურად მოგიყვებათ კლინიკის სერვისების შესახებ. Ორიწელია რაც ჩვენ ვემსახურებით ჩვენ პაციენტებს. Ვფიქრობ რომ ეს პატარა პერიოდი არ არის, ამ პერიოდის განმავლობაში საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა. Ამ გამოცდილებამ მოგცა იმის საშუალება, რომ ჩვენ საკმაოდ მაღალი სერვისები შევთავაზოთ ჩვენ პაციენტებს. Ჩვენი მიზანი იყო თავიდანვე რომ პაციენტს შეუქმნათ რაღაცა განსხვავებული გარემო, დაახლოებით აი სახლის მაგვარი გარემო შეგვექნა მათთვის და აქედან გამომდინარე ალბათ ის დასახელებას თუ ჯანმრთელობის სახლი ქვია ამ დაწესებულებას. Ამისთვის საკმაოდ დიდი შრომა ჩადებული, დიდი გადამზადება მოხდა როგორც თავიდანვე დასაწყისში, მუდმივად ახლა სულ მუდმივად თვითონ პერსონალის გადამზადება ხდება. ჩვენს კლინიკაში დაახლოებით 150-მდე თანამშრომელი მუშაობს. თავდაპირველად კლინიკა გაიხსნა როგორც სამშობიარო სახლი. Შემდეგ უკვე რამოდენიმე წელიწადში მოხდა ისე რომ კლინიკა გახდა მრავალპროფილური. Ხოლო 2015 წლიდან კიდევ უფრო გაფართოვდით, როგორც ამბულატორიული მიმართულებით, დიაგნოსტიკური მიმართულებით, ასევე სტაციონარის მხრივ. დიაგნოსტიკურ განყოფილებაში დაიმატა კომპიუტერული ტომოგრაფია და სხვადასხვა კვლევები, რენტგენოლოგიური მაგალითად, სპირომეტრიული, ультраბგერითი და ასე შემდეგ, ასევე სტაციონარში დაიმატა ისეთი მიმართულებები, როგორც არის ბარიატრიული, თუნდაც მამოლოგიური, ოტორინოლარინგოლოგია. Nu, ginecologia თავისთავად, ვინაიდან თავიდანვე ginecologiur მიმართულება იყო ძირითადი. Operațiile ეკეთება როგორც laparoscopiული და ძირითადად laparoscopiული მიდგომით, ასე ვთქვათ, ასევე ტრადიციული მეთოდითაც ეკეთება მრავალი ოპერაცია. Რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ამ ეტაპზე მიმდინარეობს საკმაოდ დიდ პროექტზე მუშაობა, რაც მოიცავს კიდევ ერთი დამატებითი კორპუსის მშენებლობას, სადაც პაციენტი კიდევ დამატებით პაციენტს დამატების საშუალება ექნება მიიღოს მრავალფეროვანი და მაღალკვალიფიციური სერვისი.